Dilam shtobisa sakartvelo dges 12 martia uqurebt kuriers 8 saatze. Gamshobas uiqebt akhlo aghmosavletidan bolo siakhleebit. Sapasukho Yerishi Hezbollahze Israelma Libanshi mdebare Bekaas kheobas sheutia. Israel Libanis sazgvridan 100 kilometris moshorobit mdebare territoria dajgupebis mtavar dasaqrdenat itvleba. Shertebuli shtatebis dazvervis qovelcliuri angarishis mikhedvit Israelshi mkvetrad aris shemtsirebuli Benjamin Netanyahu's rogorc politikuri lideris mimart ndoba da ar gamoirichxeba uakhloes periodshi misi gadadgomisa da akhali archevnebis motkhovnit didi saprotesto aktsiebi moetsqos. Shertebuli shtatebis tsnobit Tel Avivs am dromde ar tsarmoudgenia Rafahidan mshidobiani mosakhleobis evakuatsiis gegma romelits mashtaburi sakhmeleto operatsiis წინ უნდა განხორციელდეს. Paralelurat, Israelis sagareo sakmeta ministri, gaeros gem divans antisemitizmshi adanashaulebs. Israel katsis tulis rom dzeulebze Hamasis teroristebis seksualur dzaladobaze mokhsenebis mimart Antonio Guterresis gulgriloba guldasatsqveti iqo. Misive mosazrebit Hamasis msqveqni ebraelebi rom ar qopiliqnen gaeros gem divnis reagireba bevrat upo mtkitse ikneboda. Მიგრძელდება უკრაინაში საჰაერო განგაში ქვეყნის არაერთულ ოლქში, მათ შორის კიევში ბალისტიკური რაკეტებისა და შაჰიდის დრონების საფრთხის გამო ჩაირთო. ღამით დაიბომბა ხერსონის, ხარკოვის, ხმელნიცკისა და სუმის დასახლებები, არის მსხვერპლი. Ucrainistul სამხედრო დახმარების გაწევაზე uarist თქმამ ქვეყანას შესაძლოა მნიშვნელოვანი ტერიტორიები დააკარგვინოს. Ამ სიტყვებით გამოვიდა ამერიკის ცენტრალური სადაზვერვო სააგენტოს ხელმძღვანელი სენატში მოსმენაზე. უილიამ ბერნსის თქმით, დამატებითი დახმარების გარეშე მიმდინარე წელს უკრაინაში კიდევ უფრო მეტავდევკას ვიხილავთ, რაც მისი აზრით შეერთებული შტატების უდიდესი ისტორიული შეცდომა იქნება. Რომის პაპის განცხადებას უკრაინის მიერ თეთრი დროშის აღმართვის შესახებ ნატოს გენდივანი და გერმანიის კანცლერი ეხმიანებიან. Ახლა უკრაინელების დანებების შესახებ საუბრის დრო არ არის. Ეს უკრაინელებისთვის ტრაგედია, ყველა ჩვენგანისთვის კი საშიში იქნება, განაცხადა იენს სტოლტენბერგმა. Კრიტიკული იყო რომის პაპის მოწოდების მიმართ ოლაფ შოლციც. ფრანცისკეს მიმართ გაკეთებული ამ განცხადების გამო ვატიკანის ელჩი დაიბარეს უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტრო. Moscovis meri ki amtkitseps rom Rusetis saharo tavdatsvis sistemebma ukrainuli droni gaanadgures, romelits Moskovisken miemarteboda. Paralelurat Rusetis sakhomtsipo dumashi shevida kanonproekti, romelits 1954 tsels Qirimis Ukrainis shemadgenlobashi shesvlis ukanonot aghiarebas ithvalisწინებს. Zorabadeishvilis dakavebisa da sakartveloshi ekstradirebis motkhovna Germaniisa da Belgiis shesabamis uzqebebshi ofitsialurat gadatsemulia. Sakartvelos generaluri prokuratura kolegebisgan reagirebis molodenshia. Garda amisa Eurokavshirisa da Germaniis elchebs individualur rejimshi shekhvda sakartvelos sagareo sakmeta ministre. Kartuli martsajulebis mier mshardebuli da dzebnili piris Ukrainis ofitsialuri delegatsiis tsevris Zorabadeishvilis Evropashi gamartuli shekhodrebisa da maspinzlobis gamoilia darchashulma diplomatebs kartuli არის შეშფოთება გადასცა. Ამქმედებებს წინ უძღოდა ამავე თემაზე მთავრობის ადმინისტრაციის ორი ვრცელი წერილი. Უმრავლესობაში იმედოვნებენ, რომ ევროპელი კოლეგები საქართველოს პროკურატურის პოზიციას გაიზიარებენ. Არ არის გამსაზღვრელი, არ არის საქართველოს სასამართლო. Საქართველოს სასამართლომ ზურა ბადეიშვილი ხუთგზის გაასამართლა და არის კონკრეტულ დანაშაულებში მსჯავრდებული და ასევე მის მიმართ ორი ბრალდების საქმეა. Ძალიან მძიმე დანაშაულები, რომელიც არის ძალიან მარტივად აღსაქმელი და გასაგები უნდა იყოს. Ჩვენი ევროპელი კოლეგებისთვის, ამიტომ ისევე როგორც უკრაინული მხარისთვის, შესაბამისად პროკურატურის განცხადება, რა თქმა უნდა, პარტნიორულ ჭრილში უნდა დაკმაყოფილდეს. Პირველი სამუშაო დღე ministris rangshi Mikhail Sarjoladzes dges jandatsvis saministros shelodebian. Ademianis uplebata datsvis komitetis qopil tamshdomaras Irakli Kobakhidze mdoba ofitsialurat gushin gamoutsxada da mas ert-erti qvelaze didi uzqeba chaabara. Akhali ministris kompetentsiastan dakavshirebit kitkhvis nishnebi martvel gumtan ertat ar akt opozitsiashi, tumtsa khelisuflebis oponentebi tvlian rom gamotsdileba sam sferoshi manis didi mnishneloba aks. Umravlesoba ki darzqnebulia rom Sarjoladze mis uzqebashi shemaval samive sfero განვითარებისთვის მაქსიმალურს გააკეთებს და შედეგსაც დადებს. Კარგი იურისტი არნიშნავს იმის წინაპირობას, რომ კარგი ჯანდაცვის მინისტრი იქნება. Ამიტომ ნამდვილად არ ვეთანხმები იმას, რომ სფეროს სპეციალისტობა და გამოცდილება არ ჭირდება მინისტრს, განსაკუთრებით ისეთ სფეროს, რომელსაც ამხელა პორტფელი ადამიანების ჯანმრთელობა აბარია.
ჩვენ ქართულოს ნებაში ვინახავს ექიმი მინისტრებიც, არ ექიმი მინისტრებიც, მაგრამ ამ მიმართულებით პრობლემები უამრავია. დარწმუნებული ვარ, რომ ის როგორც პოლიტიკოსი მინისტრი შეძლებს აუცილებლად, რომ იყოს კომუნიკაბელური საზოგადოებასთან, ამ შემთხვევაში სამედიცინო საზოგადოებასთან, ასევე იცით, რომ ამ სამინისტროში შედის ოკუპირებულ ტერიტორიებიდან დევნილთა საქმეები, ასევე სოციალური საკითხები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და დარწმუნებული ვარ, რომ აქ იქნება სამივე მიმართულებით ისეთი პოლიტიკა, რომელსაც მიშა სარჯველაძე გაატარებს, რომელიც იქნება ამ სამივე მიმართულებისთვის კარგი და განვითარებაზე ორიენტირებული. Акция Почи რამდენიმე საათის განმავლობაში ჩაკეტილი იყო გზაც მოსახლეობა საკუთარ სახლებთან ახლოს ეგრეთ წოდებული მულტიმოდალური ტერმინალის მშენებლობის შეჩერებას ითხოვს. ხალხი ამბობს, რომ მშენებლობის გამო მათ გაუსაძლის პირობებში უწევთ ცხოვრება. მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში ისინი აქციების გაგრძელებას აანონსებენ. ფოთის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილის ინფორმაციით დაწყებულია კომპანიის წარმომადგენლების შეხვედრა მოსახლეობასთან და მან იმედი გამოთქვა, რომ პრობლემა მოგვარდება. Tavari motom da isari sunt dahorun, gacenon, șeneblopa. Zan sudin drumarioba aris. Țin trailerebi, ugan, isracria, terminalida, containerebi. Rogorul da visunt cot. Tavari motom da și certe, zestem tuari. Agar cu cisigin, trailerebi, rodadian, pidabit, sahși, verce, coasaert. Investorii ხდება მოსახლეობაზე ესაუბრება. Დიალოგზეა თავისთავად კი ბატონო, რომ ეს ქუჩიდან გადავინაცვლოს სადმე სივრცეში, შესაბამის სივრცეში, სადაც იქნება შესაძლებლობა იმ არსებული დოკუმენტაციის განხილვის, მით უმეტეს ინვესტორმა თქვა, რომ პრეზენტაციას მოაწყოს ადგილობრივი მოსახლეობისათვის, რომ მათთვის იყოს ცნობილი, თუ რა არის დაგეგმილი და რა სამუშაოები მიმდინარეობს და რა იქნება მომავალში. Შეზღუდვები მოხსნილია ქუთაისი ალპანა მამისონის უღელტეხილის საავტომობილო გზაზე 57 კილომეტრზე გადაადგილება ამიერიდან თავისუფალია. Transportul მოძრაობის უფლება ტერიტორიის გაწმენდისა და გეოლოგთა ჯგუფის რეკომენდაციის შემდეგ მიეცა. Მეწყრულ მონაკვეთზე ახალი საფრთხის თავიდან ასაცილებლად მოეწყო ტერასები და სანიაღური არხები. ჩატარებულ სამუშაოებს რაჭა ლეჩხუმ ქვემო სვანეთის სახელმწიფო რწმუნებული ადგილზე გაეცნო. Თებერვლის თვეში ჩამოვიდა დიდი რაოდენობით ზვავი, რომელმაც გამოიწვია აღნიშნული მონაკვეთის და გზის მონაკვეთის შეჩერება. Სამუშაოები მიმდინარეობდა უწყვეტ რეჟიმში ორი კვირის განმავლობაში. დღეის მდგომარეობით გზა გამავალია, ნებისმიერი ტიპის საავტომობილო ტრანსპორტი შეუძლია გადაადგილება. დღის ახალ ამბებს კურიერი უკვე 9-ზე დაუბრუნდება, მე სწორედ ამ დრომდე უნდა დაგემშვიდობოთ.